ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვიად ძიძიგური მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ძიძიგურმა კოალიციის წინა საარჩევნო პროგრამა ამჯერად მე-17 მიკრორაიონის და მეგობრობის ქუჩის მოსახლეობას გააცნო. რუსთაველები ძირითად პრობლემად ისევ უმუშევრობას და მაღალ კომუნალურ გადასახადებს ასახელებენ. დეპუტატობის კანდიდატი კოალიციის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ეს არის სტიქიური უმუშევრობის ზონა. რუსთავი, ასე შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე ძალიან ძიმე გაუსაძლისი პირობები არის ხალხისათვის. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არის გამოსავალი რუსთავისთვის და მთელი საქართველოსთვის.